Rubrikis tqveni obieqtivis dghevandeli stumari ghvaznosili pedagogi Lamara Puturitsia. Lamara Puturitsis pedagogiuri ghvazli 54 წელს ითვლის პირველად 23 წლის ასაკში შეაყო საკლასო ოთახის კარები და მოსწავლეებს გერმანული ენასა და ლიტერატურას დიდი სიყვარულით ასწავლიდა. ემოციებით იხსენებს პირველ გაკვეთილს. სკოლაში გატარებულ რამდენიმე ათეული წლის შემდეგ კარგი პედაგოგისთვის საჭირო ფორმულას ასე აღალიბებს. Me arasodes mato gaqvetili tashino palguba. Ming tarmantan ertan im grammatikuli tsesis stavlastan tu rasa mudam tstilovdi chem bavshobistvis. Katsuri katsoba, khaluri khaloba, samshoblo sikvaruli zogadi ganatleba. Lamara Puturitsis gzas gaqnen misi ojakhis tsevrebits. Am ojakhma, gugunebis ojakhma 4 masavlebeli misa sakartvelos. Პირველი მე, მეორე ჩემი ქეთინო, მესამე ძალი და მეოთხე შვილიშვილი ეხლა. ასე რომ მე ძალიან მიამაღება. ბევრჯერ გადაწყვიტა სკოლისთვის თავის დანებება, მაგრამ პროფესიისა და მოსწავლეების სიყვარულმა უკანვე დააბრუნა. ერთეს მოყვე თქვი, გამოვემშვიდობე ყველას, წამოვედი და მეუთხარი, ქეთინოს უთხარი. ვერავითარ შემთხვევაში ვერ შევძლებ ბავშვი რომ დავინახო სკოლიდან წამოსვლა. ეცაბწვარი იყო. ხო და ეცაბწვზე დავწერე ლექსი გამომსამშვიდობელი ამათთან და ქეთინოს ვატან შენ წაიგითხე და მე ვერ წამოვარ. არ დილა გათენდა და ავასწარი ქეთინოს სამაფალ დედაოდა სკოლაში მე მეხთხარე. დავბრუნდი და იმის მერე 5 წელი კიდევ ვიმუშავე სკოლაში. ჩვენი სტუმრობა ქალბატონ ლამარას 80 წლის იუბილეს დაემთხვა. ღვაწლმოსილ პედაგოგს მრგვალი თარიღი ნასაკირალის სკოლის დირექტორმა და პედაგოგებმა მიულოცეს.